შენ გეცოდინება ქვა მინდა და სად შეიძლება რომ ვიშო? ქვა? რისი ქვა, დომინოსი? რა ვასულ დომინო და ნარდი გელანდება შენ, ქვა მინდა, ქვა. აბა რისი, ბარგალკის? რა ბარგალკა ბიჭო, ქვა მინდა, ქვა. რა ქვა გინდა ბიჭო, გამაგებია ნორმალურად, კიბის ქვა გინდა? კიბის ქვა, რას ბოდიალობ, ქვა მინდა. რა ქვა გინდა ამის სანაკი, მაგრამ მარმარილო? რა მარმარილო ბიჭო, რა მარმარილო, ქვას ეყურებოდეს, რა მარმარილო. რა ქვას ეყურებოდესო, შენი ვერაფერი გევიგე. რად გინდა ქვა, მაღლა გინდა ააგდო? რა მაღლა უნდა ავაგდო, რას ბოდიალობ? რა მაღლა არ გაგიგონია გამონათქვამია თუ რაღაცა ქვას რო ააგდებსო თავს შეუშვერსო. თავს გინდა შეუშვირო? მართალი ხარ, მეტის ღირსი ვარ. რა მინდოდა, თავში მაქვს მართლა ის ქვა სახალი. აი ხო გული ნუ მოგდის. ბოლო-ბოლო თქვი რად გინდა იქ ქვა რა ქვას ეძებ ამნაირს? რა ქვა მინდა და ბუხრის აშენებას ვაპირებ. მინდა გარედან მოვაპირკეთო ქვით და რა ქვას მირჩევ და სად ვიშოვ ქვა მინდა, ქვა, ვერ გეიგი ახლა? ბუხრისთვის გინდა, მერე მასე ვერ იტყვი. წეხან ხო გითხარი მარმარილო თქო. ხედე, კიდე მარმარილოს ახსენე? მარმარილო კი არა, რამე სხვა მინდა, სხვა ბუნებრივი ქვა მინდა. სხვა? რავა მარმარილო ბუნებრივი არ არის? ვიცი ბუნებრივი რო არის მარმარილო, მაგრამ სხვა ქვა მინდა რამე. მირჩიე რამე სხვა ქვა ბუნებრივი, არაფერი იცი? რომელი მებუხრე მევნახე და ქვების ცნობა რა ვიცი. მაგრამ ჩვენ მაყურებელს და გამომწერებს ვკითხოთ კომენტარებში გვიპასუხონ, გვირჩიონ რამე რითი მოვაპირკეთოთ ბუხარი გარედან რომელი ქვით. მადლობა წინასწარ.